합니다. Gilotar Damlama Zeymsa'da Tresas Saus. Train Oral Twist. Rustav Karakobaze. I am Lama Zeymsa. Ertvane Zulotar Sored. Train Shinagan. Shinagan Zeym. Shinagan Sikharu. Da Uzi Arab Ertvane. Khot. Train Sabatio Rustavelet. Khurale Abodismeta Bicha Uhde. Ამას პარეზე ამ ადამიანს და ვუმიმართ რის გამოც ყოველთვის ნდობასა და პატივისცემას იმსახურებს. ვიფასაროს დავლებები. ეს ჯილდო ჩემთვის ყველაზე დიდიანი აღსმერი აკამდე. ჩემთვის დიდი პატივია. იყო საპატიო უსტავები. როდესაც ადამიანებს თვითონ უჩნდებათ ეს სიხარული, მოდიან ერთმანეთს გაუზიარონ და მე მიმაჩნია რომ თანდათან ჩვენი რუსთავ ქალაქობის დღესასწაული უფრო და უფრო იხვეწება, უფრო და უფრო ხალხის ზეიმი ხდება. რადგან ეს არ არის ეს ზემოდან თავსმოხვეული სასიხარულო რაღაცა ღონისძიებების კრებული. ხალხი თვითონ ზეიმობს, მთელი ქვემო ქართლია ჩართული, ყველა მუნიციპალიტეტი იღებს ამ ზეიმში მონაწილეობას და ულოცავ რუსთაველებს ამ დღესასწაულს. ქლიანად საქართველოს ულოცავ, იმიტომ რომ რუსთავი ერთ-ერთი გამორჩეული ქალაქია და გამორჩეული ხალხი ცხოვრობს.